მოგესალმებით კოლეგებო. Მოგეხსენებათ, რომ საქართველო გახლავთ საპარლამენტო რესპუბლიკა და ჩვენი მოვალეობა, როგორც უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წევრებმა, ქვეყნის ყველა სამთავრობო უწყების მიმართ განვახორციელოთ კანონით მინიჭებული ზედამხედველობის და კონტროლის ფუნქცია. Amas პირველში აკეთებს საპარლამენტო უმრავლესობა, რადგანაც ის არის პასუხის მძგებელი ყველაფერი ამაზე. Მიუხედავად ამისა, ჩვენი პარტია, ევროპელი სოციალისტები, თვლით ჩვენს თავს კონსტრუქციულ ოპოზიციად და აღებული გვაქვს ვალდებულება, მოგახსენოთ, ჩვენი ხედვა შენიშნები იმ ნაკლოვანებებზე, რასაც ჩვენ ვამჩნევთ. Ამასთანავე ვცდილობთ წარმოგვიდგინოთ გამოსწორებული გზები და მეთოდები, გადაწყვეტილება თქვენ თუ უნდა მიიღოთ. Ქვეყნის პარლამენტი ის ძირითადი ორგანოა, რომელიც ქმნის სახელმწიფოში საშინაო და საგარეო პოლიტიკას აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად. Მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური კორპუსისა და მისიების მუშაობის ეფექტურობის შესახებ, რომლებიც წარმოადგენენ საქართველოს სახელმწიფო სახეს და აკისრიათ უდიდესი როლი ქართული სახელმწიფო წარმოჩენასა და მშენებლობის საქმეში. Ჩვენთვის გარკვეულწილად ბუნდოვანი და გაუგებარია საზღვარგარეთ მოღვაწე საქართველოს ელჩების და დიპლომატიური კორპუსის თანამდებობის პირების დათნიშვნის მექანიზმი. Ამ დროს ჩვენ პარლამენტში ვამტკიცებ და ვნიშნავ სხვადასხვა უწყების სამეთვალყურო საბჭოს წევრებსაც კი და ვისმენთ მათ საქმიანობას ანგარიშს. Ვიღებთ კანონებს ვეტოს შემთხვევაში კი და ამ დროს თვეობით ელჩები ვერ დაგვინიშნავს, რასთან გვაქვს საქმე, ეს თქვენთვის მიმინდია. Ეხლა ნახოთ ელჩებთან მიმართებაში რა ხდება. Მაშინ როდესაც ელჩების შინაარსობრივი სტატუსი არჯერ მაღლა დგას, ვიდრე მაგალითისთვის კვლავ სხვადასხვა უწყების სამეთვალყურო საბჭოს წევრებისა, სადაც საბჭოს წევრებს ვამტკიცებთ, ხოლო ელჩების დანიშვნა ან არ დანიშვნა ყურადღების მიმართება, ამ დროს ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ. Ავიღოთ მაგალითისთვის საქართველოს ელჩი საფრანგეთის რესპუბლიკაში. Ვინ არის ის? Რა გააკეთა? Რა კრიტერიუმი დაინიშნა? ჩემი აზრით მას არავინ არ იცნობს და თუ არაფერი გაუკეთებია და თუ გაუკეთებია ვინმე გვითხრას რა გააკეთა. Გვითხარით თქვენ უმრავლესობა, ვინ აგებს პასუხს იმ ზოგიერთი მონქმედი ევროპარლამენტარის ან ყოფილი პოლიტიკოსის უსაფუძლო მიკერძოებული სისრულის ტირაჟირები ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო მიმართულ ქმედებებზე და ამ დროს ჩვენ იმ ქვეყანაში, სადაც ეს საერთაშორისო ინსტიტუტებია, ხავს მაღალ ანაზღაურებადი ელჩი თავისი დიპლომატიური კორპუსით, რომლის პირდაპირი მოვალეობა არ დაუშვა სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული ქმედებები, ყველა ღონე იხმაროს იმისათვის, რომ იმ სახელმწიფოში, სადაც მისი მოქმედების არეალია, სწორი და უტყუარი ინფორმაცია მიაწოდოს მსოფლიო საზოგადოებას. მიაწოდოს ყველა გზებით, ხერხებით, მუდმივ რეჟიმში ტირაჟირება გაუკეთოს მას. Თვითონ გააკეთოს განცხადებები, გამოსვლები, პრესკონფერენციები და ასე შემდეგ, საინფორმაციო ბუკლეტების გამოშვები და გავრცელებით. Მოკლედ, ახადოს ფართა სიცრუეს. დღეღამა არ უნდა ეძინოს, უნდა იყენებდეს ქართველი კაცის ნიჭს, უნარს და მარიფაც. Ამ დროს ამ ხრივ იქ საფრანგეთში სული სიცარიელეა. Როდემდის? Ასევე მინდა აღვნიშნოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ელჩების და დიპლომატების როლი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. მხედველობაში მას ინვესტიციების მოზიდვა, თანამედროვე ტექნოლოგიის შემოტანა ქვეყანაში, საგარეო სავაჭრო ურთიერთობების გაღმავება, ქვეყნის შორის ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა, ემიგრანტების სამშობლოში დაბრუნება და მისი მრავალდენობრივი მაჩვენებელი. Რაც ჩემი აზრით, მათ საქმიანობის შეფასებისას ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი უნდა იყოს და ამასთანავე მათ დიპლომატებს და მის თანამშრომლებს მოტივაცია უნდა ჰქონდეთ, ეს იქნება ფინანსური თუ თანამდებობრივი. Მივესალმები ჩვენი ხელისუფლების ქმედებებს, მაგრამ მე უფრო მეტი მინდა. სოფლიო ისრულება ყოველდღიურად. Მიდის ყველაფრის თავიდან გადანაწილება და დალაგება. ჩვენ გმართებს ამ პროცესის მიღმა არ დარჩენა. მოვძებნოთ ჩვენი ადგილი, უფრო პრაგმატური ვიყო ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. Ნუ დავკარგავთ დროს და ენერგიას იმ საკითხებზე, რაც საქართველოს ინტერესებში არ შედის. ზოგ შემთხვევაში დავეშვათ მიწაზე, ილუზიაში ნუ იქნებით. ზედმეტად ნუ ავყევით, შევიკავოთ თავი, არ ვიჩქაროთ. Შევხედოთ ყველაფერს, სახი გონები და ყველაფერი, ეს კვლავ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. Რა იქნება 15-20 წლის შემდეგ? ცხოვრება გაჩვენებთ. ჩვენ არ ვართ ისეთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ამ პროცესების მართვა ან მასზე ზემოქმედება. Დროა შესაბამისმა სამინისტროებმა, სტრუქტურებმა და სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებმა განახორციელონ შესაბამისი სტრუქტურული და საკადრო ცვლილებები, რადგან ქმედი ნაბიჯები ზემით აღნიშნული პრობლემების მისაყვანად განახორციელონ. დიდი მადლობა.